მშვიდობისა ძვირფასო ტელემაყურებლებო, დღეს 4 ივნისია, ხუთშაბათი, ერთსოლონების დილა იწყებს პირდაპირ ეთერში მუშაობას, თქვენთვის სოფია კუჭავა ვიმუშავებ. ჩვენ გადაცემის პირველი სტუმარი თუ ვინ იქნება და შემდგომ როგორ გაგრძელდება ჩვენი გადაცემა, ამას ოდნავ მოგვიანებით მოგახსენებთ ანონსის სახით. ახლა მოდით ვნახოთ საეკლესიო კალენდარი, შევიტყოთ თუ რომელ წმინდანებს იხსენიებს დღეს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია და შემდგომ უკვე დაგიბრუნდებით გადაცემის ანონსით და გამცნობთ თუ რაზე შევაჩერებთ თქვენს ყურადღებას. 4 ივნისს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს წმინდა მოწამე ვასილისკოს კომანში წამებულს, წმინდა მოწამე იოანეს სერბელ მთავარს, მეორე მსოფლიო საეკლესიო კრების წმინდა მამებს. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ. წმინდანთა მფარველობა არ მოგკლებოდეთ. რაც შეეხება ჩვენს გადაცემას, ჩვენი გადაცემის პირველი სტუმარი იქნება დიდი ღუმში მდებარე წმინდა 100,000 მოწამის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი ირაკლი დუმბაძე. მოძღვართან ერთად ვისაუბრებთ პეტრე მოციქულის ქადაგების შესახებ სულთმოფენობის დღეს. მოგეხსენებათ სულთმოფენობის დღეს პეტრე მოციქულმა სულიწმინდით ახსილმა წარმოთქვა პირველი სახარებისეული ქადაგება და სწორედ მის მნიშვნელობასა და შინაარსზე გვექნება საუბარი მოძღვართან. გადაცემის მეორე ნაწილში კი ვისაუბრებთ საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის პროექტზე, რომლის ფარგლებშიც სკოლებში ღირებულებითი განათლების კლუბები შეიქმნა და განათლების სამინისტროს მხარდაჭერით სასულიერო პირებმა სპეციალური გადამზადების კურსები გაიარეს. ამჯერად მორიგ პროექტზე გიამბობთ, რომელიც 72 საჯარო სკოლაში გაიმართა. თემაზე სასაუბროდ კი შემოგვერთდებიან სიონის საპატრიარქო ტაძრის მღვდელმსახური 72 საჯარო სკოლის ღირებულებითი განათლების კლუბის მოძღვარი და პედაგოგი დეკანოზი ირაკლი ნემსაძე და 72 საჯარო სკოლის მოსწავლეები. საპატრიარქოს ახალგაზრდულ სახლში ახალი პროექტის წარდგინება გაიმართა, ჩვენი გადამღები ჯგუფი ესწრებოდა და უფრო მეც, რა თქმა უნდა, ჩვენი ჟურნალისტის ნინგელაშვილის მიერ მომზადებული სიუჟეტიდან შევიტყოთ, რომელსაც გადაცემის ველობისას ერთად ვნახავთ. გეტყვით, რომ 4 და 6 ივნისს ილია ჭავჭავაძის ყვარლის სახელმწიფო მუზეუმში ახალი ბანას გუნდის სოლო კონცერტი გაიმართება 6 ივნისს. საღამო უწმინდესისა და უნეტარესი სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის ხსოვნას ეძღვნება. თემაზე სასაუბროდ შემოგვერთდება ახალი ბანას გუნდის დირექტორი ლაშა გელაშვილი გუნდთან ერთად და მოვისმენთ მუსიკალურ ნომერს გუნდის წევრების შესრულებით. ასეთი გახლავთ ჩვენი დღევანდელი გადაცემა, დარჩით ჩვენთან ერთად. ახლა ვნახოთ ამინდის პროგნოზი, შევიტყოთ თუ რას გვიმზადებს დღევანდელი ამინდი, როგორი ამინდი იქნება თბილისსა და მთელ საქართველოში და შემდგომ უკვე მოძღვართან ერთად დაგიბრუნდებით.
კიდევ ერთხელ მოგესალმებით, დაგიბრუნდით მოძღვართან ერთად. დიდი ღომში მდებარე წმინდა 100.000 მოწამის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი ირაკლი დუმბაძე შემოგვიერთდა. დილამშვიდობის მამა ირაკლი, გმადლობთ მობრძანებისთვის. მადლობა თქვენ მოწვევისათვის, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს და მშვიდობიან და ნაყოფიერ დღეს უსურვებ. ძალიან დიდი მადლობა. მამა ირაკლი, უნდა ვისაუბროთ სულთმოფენობის დღეს პეტრე მოციქულის მიერ პირველად აღვლენილი ქადაგების შესახებ, წარმოთქმული ქადაგების შესახებ. საინტერესოა თუ რა არის ამ ქადაგებაში თავმოყრილი, რაზე ამახვილებს ყურადღებას წმინდა პეტრე მოციქული და როგორი არის მისი დარიგება, ასე ვთქვათ, რაც უნდა გაითვალისწინებინა როგორც მაშინ თანამედროვე ადამიანს, ასევე ჩვენს დღევანდელ ყოფაში, ასე ვთქვათ, ჩვენთვის რა არის აქედან გამომდინარე სასწავლებელი, გასათვალისწინებელი, რაც დაგვეხმარება უფლისაკენ სავალ გზაზე. სანამ უშუალოდ ამ ქადაგებას შევეხებით, მოკლედ რამდენიმე სიტყვით კვლავ სულთმოფენობის დღესასწაულთან დაკავშირებით ვიტყვი. საეკლესიო საგალობელში, რომლის ამ დღესასწაულთან არის მიძღვნილი, ძალიან გამოსჭვივის ამ დღის შინაარსი და მაგალითად დღესასწაულის კონდაკი ესეთი შინაარსით არის დატვირთული, რომ ესე იგი, როდესაც ძველათქმაში ბაბილონის კოდლის მაშენებლებს ღმერთმა ენები აურიაო, მიმოდაიფანტნენ ეს ნათესავებიო, ხოლო ეხლა როდესაც სულიწმინდა გადმოვიდაო და კვლავ ენები სხვადასხვა ენებზე ამეტყველა ხო მოციქულები. ისინი ამ შემთხვევაში სხვა მიზნისათვის აურია ღმერთმა ენებზე მეტყველების უნარი, რომ ისინი მათ თავიანთი ქადაგებით ადამიანები საერთო ერთობაში შემოიყვანათ, რასაც ქრისტეს ეკლესია ქვია და შემთხვევითი არ არის, რომ აი ამ დღეს ეკლესიის დაარსების დღე ქვია, ეკლესიის დაბადების დღე ქვია და ყველა ჩვენგანი მოწოდებული ვართ, რომ აი ამ საერთო სისავსეში ვიყოთ ჩვენს ღმერთთან ერთად, იმიტომ რომ ეკლესიას სხვაგვარად ეწოდება ცა დედამიწაზე და ეკლესიაში მოსული ადამიანი თავისი შინაგანი სულიერი მდგომარეობით მართლაც უნდა აღმოჩნდეს ზეცაში. ანუ ის რეალობა განიცადოს, რაც თქვათ მას შემდგომში მარადიულობაში ელოდება. და აი პეტრე მოციქულის ეს ქადაგება საოცარი მოწმობა არის სულიწმინდისეული ნიჭისა. იმიტომ რომ წერია ესეთი სიტყვები, რომ როდესაც სულიწმინდა მოდის პავლე მოციქულისაგან ნათქვამი, როდესაც სულიწმინდა მოდის ადამიანზე, მას სხვადასხვა ნიჭებს აძლევს. ერთ-ერთი არის სწორედ აი სიმამაცის ნიჭი, ერთ-ერთი არის თქვათ სიტყვა ხელოვნება, როდესაც ადამიანს შეუძლია თქვათ საკუთარი სიტყვით სხვა ადამიანები მოინადირონ და ამ შემთხვევაში სწორედ მაცხოვრის წინასწარმეტყველება ახსნოდა პეტრე მოციქულის აი ამ სიტყვებში, რომ გამოყევიო პეტრეო, თუ კი შენ ახლა თევზების მებადური ხარო, მე შენ ადამიანთა მებადურად გაქცევო და სასწაული არის, რომ სამ პეტრე მოციქულის სამპირველო ქადაგება 3,000 ქრისტიანის ადამიანის ქრისტეს ეკლესიაში მოსვლა მოჰყვება და სხვადასხვა დღეს რომ მოვდიოდი რაღაცნაირად გამახსენდა ესე იგი ერთი მღვდლის ესე იგი შეფასება ჩვენ აი ამ ჩვენს ეპოქაში ამერიკაში მოღვაწე ეფრემ არიზონელზე, რომელიც რამდენიმე წლის წინ გარდაიცვალა და ესეთ რაღაცას ამბობს, რომ ჩვენ ადამიანები რომ მართლმადიდებლობაში მოგვიყვანო, ამერიკაში მოღვაწე მღვდელი ამბობს, მართლმადიდებლობაში ადამიანები მოგვიყვანო, სხვადასხვა მეთოდებს მიმართავდით, ხან კონცერტებს უმართავდით, ხან რაღაცა საღამოს, იქნება ახალგაზრდები რაღაცი დაინტერესებულიყვნენ, რომ ჩამოვიდაო ბერიო, ათონიდანო, ერთი მარტო იესოს ლოცვის საშუალებითო, როგორც მადლიანი ლოცვის საშუალებითო ადამიანები მართლმადიდებლობით დააინტერესა და ეს არის სულიწმინდისეული ნიჭი, რომ ადამიანის გულს ღმერთი შეეხება, მასში ეს გული უნდა უკვე მონადირებული არის. ეხლა როგორი მომენტი არის, რომ პეტრე მოციქულის ესე იგი სიტყვა ხდება ამ სიტყვას აღიმაღლებს მას შემდეგ, როდესაც სულიწმინდა გადმოდის ცეცხლის ენების სახით და ესეთ შემთხვევითი არ არის, რომ დღის 9 საათზე გადმოვიდა სულიწმინდა. თორე ხა ღამე როცა გადმოდის, თქვა ცეცხლი მარტივად შესამჩნევი არის, მაგრამ დილის საათებში ცეცხლის გადმოსვლა და ცეცხლის ენები იმდენად მკაფიო იყო, რომ ადამიანები ხედავენ რაღაცა განსაკუთრებულს. და პლუს ამას ხედავენ, რომ ეს მოციქულები სხვადასხვა ენებზე მეტყველებენ და ფიქრობენ, რომ ესენი მთვრალები არიან. და პეტრე მოციქულის ეს პირველი სიტყვა არის უკვე ერთგვარი აპოლოგია აი ამ მოციქულებისა, რომ ტყუილად აბრალებთ ამ ადამიანს, ჩვენ გვაბრალებთ, ტყუილად გვაბრალებთ, რომ ჩვენ მთვრალები ვართ. არამედ ეს არის აღსრულება იმ
სიტყვისა, რომელიც ჯერ კიდევ ღმერთმა ძველ აღთქმაში აღუთქვა ჩვენს მამებს და ჩვენს წინაპირს, რომ აჰა მოვა დღე იუელ წინასწარმეტყველი ამბოსო, რომ როდესაც მიუფენ ჩემს შვილებს, თქვენ ძეებს ასულებს სულისაგან ჩემისა და ისინი და თქვენი ძეები და ასულები დაიწყებენ წინასწარმეტყველებას და ჩემს და მოხუცებულებს სიზმრებში ვასწავლი. და უფლის დღე მოდის და აი ამ უფლის დღის მოსვლას მოყვება, რომ ზე დამდელდება თვარე ნათელს აღარ გამოსევს და ეს საშინელად აღწერს პეტრეს იუელ წინასწარმეტყველი აი უფლის მოსვლის აი ამ ასე თქვა სიმკაცრეს, რომ ეს იქნება უკვე თუკი ღმერთი მანამდე ადამიანის მოწყალე მამადე ეცხადებათ და ადამიანები თქვა გულხალდაკრეფილები არიან ხშირად. აი უფლის მოსვლა უკვე იქნება ისეთი მარტივი აღარ, ის იქნება ყველა ადამიანზე თავისი შესაბამისი საკადრისი პასუხის გაცემა, თქვა თავისი საქმეების შესაბამისად. თუმცა რა თქმა უნდა ღვთის სამართლიანობას ყოველთვის მისი მოწყალება წინ უძღვის. და მე პეტრე მოციქული ახსენებს აი ამ ხალხს, რომ იესო ნაზარეველი, რომელიც ღვთისაგან იყო მოვლინებული და რომლის ხელითაც ღმერთმა უამრავი სასწაული აღასრულა და თქვენ თვითონ ხართ აი ამის მოწმენი და ამას ჩვენი თვალებით უყურებ და ღვთის წინასწარ შეცნობით. ნახეთ საოცარ სიტყვას ამბობს და ღვთის წინასწარ განზრახულობით თქვენ მიიყვანეთ ეს ადამიანი ჯვარსაცვით. ანუ ერთგვარად თქვა ღმერთმა იცის, რომ მაცხოვარი უნდა მოდის ამ ქვეყანაზე, ქრისტე მოდის, რომ უნდა ის უნდა ჯვარს იცვას, მაგრამ ადამიანთა ბრალეულობა რა თქმა უნდა ამაშიც ხაზგასმული არის, რომ კი ღვთის განგებულება იყო, მაგრამ ეს იყო ადამიანთა პირველ რიგში ზრახვა, რომ მაცხოვარი ჯვარზე გააკრეს. და სხვათა შორის პარალელი იოანე ოქრობირი პარალელს ავლეს იოსებ ძველი ახთის მართალი იოსებთან, რომ როდესაც ძმები გაყიდიან აი ამ იოსებს და მოკლედ ეს მერე საბოლოო ჯამში ხო განცხადდება ეს მათი უსამართლობა და შეშინებულები არიან ძმები. და როგორც საოცარ რაღაცას ეუბნება იოსები, რომ ნუ შეშინდებით, არ გქონდეთ იმის ფიქრი, რომ მე თქვენზე შურს ვიძიებ, იმიტომ რომ ეს ღვთის განგებულება იყო, რომ თქვენი ხელით მოხდა ჩემი ასე თქვათ გაყიდვა, რომ ღმერთმა იცოდა, რომ ჩემი ხელით უნდა გამოკვებილიყავი თითოეული თქვენგანი და ალბათ ეს ამ შემთხვევაში ღმერთმა იმად ძმების სისასტიკეც გამოამჟღავნა და იოსების მოწყალებაც. აი აქაც ხდება ეს, რომ ადამიანთა შინაგანი სისასტიკე და ღვთის კიდე მოწყალება, რომ მიუხედავად იმისა, რომ აი ადამიანებმა ქრისტე ჯვართმისათვის გაიმეტეს, ეს ყველაფერი მაინც საბოლოო ჯამში ღმერთმა ისევ ჩვენი ხსნისათვის გამოიყენა. ლევოს მაგაზი დავით პეტრე მოციქული ახსენებს, რომ მიუხედავად იმისა, რომ თქვენი ჯვარსაცვით აი ამ მაცხოვრის პიროვნებაზე ახსულდა დავით წინასწარმეტყველება, რომ წინასწარ ხედებ, უფალს წინაშე ჩემს, რადგანაც ის ჩემს მარჯვნივ არის, რათა არა შევიძრა და არა დაუტევო სული ჩემი ჯოჯოხეთს, არც ასე წმინდა საშენ სახილვად განსახსტელი, რომ დავით მუსალმონი ამ სიტყვებს საკუთარ თავზე არ ამბობდა, იმიტომ რომ წინასწარმეტყველი იყო და იცოდა, რომ ღმერთმა მის შთამომავლობაში მოვლენდა მესიას, რომელსაც სიკვდილი ვერ შეიპყრობდა. და მართლაც ქრისტე სიკვდილისათვის, ანუ ჯოჯოხეთისათვის ქრისტემ ტანჯველი აღმოჩნდა და შეუძლებელი იყო, რომ ეს ღმერთი აი ამ ჯოჯოხეთის მეშვეობით თქვა რაღაცნაირად შეპყრობილი ყოფილიყო. და დავით მუსალმონის სიტყვებით, რომ უფალი უნდა ამაღლებულიყო, ამას ახსენებს კიდე პეტრე მოციქული და შემდგომში ეს ხალხი რომელიც აი გაუგნებული უყურებს პეტრე მოციქულს, თუკი მანამდე ისინი დასინოდნენ და ამბობდნენ, რომ ესენი მთვრალები არიან, ნელ-ნელა მათი გული, ესე იგი აი ამ წინასწარმეტყველის სიტყვის მოსმენით, პეტრე მოციქულის აი ნელ შეფარული თქვა და აი ამ იესო ნაზარეულზე და მისი სასწაულების გახსენებით, მისი აი ამ ჯვარცმის გახსენებით, ნელ-ნელა მათი გული, ესე თქვა მობიერი ხდება და ცოტა ხანში პეტრე მოციქული ახსენებს ესეთ რაღაცას, რომ ესე იგი ეს კი ამაღლდა ჩვენი მაცხოვარი ღმერთი ქრისტე ზეცად და დღევანდელი დღე არის მისი ღმერთობის ყველაზე დიდი დამადასტურებელი, რომ ის რაც მან აღუთქვა და აღუთქვა ჩვენ, რომ ჩვენს მოქმედა სული წმინდას, სწორედ აი ეს მისი ამაღლების შედეგი არის დღევანდელი დღე, რომ სული წმინდა მოევლინა ამ ქვეყანაზე და
ეს გაოგნებული ებრაელები იუდეველები უყურებენ და რა გავაკეთოთ ჩვენ ახლა თუ არის ჩვენი კი გავაცნობიერეთო ჩვენ მივიღეთ ამ ყველაფერში მონაწილეობა ჩვენ გავაცნობიერეთო თქვა რაღაცა ბრალეულობა ჩვენზეც არის და რა არის გამოსავალი და პეტრე მოციქულის საოცარ გამოსავალს თავაზობს რომ შეინანეთ და ნათელიღეთ ეს ორი სიტყვა ძალიან მნიშვნელოვანი შეინანეთ და ნათელიღეთ და თქვენზეც მოვა ეს სული წმინდა და შემდგომში პეტრე მოციქული ამბობს ესეთ სიტყვას რომ თავი იხსენით ამ დრკუ ნათესავისაგან ბერძნულ ენაში ეს დრკუ ანუ მრუდე თანამედროვე მრუდე არის სკოლიო ანუ სკოლიოზი თქვა ადამიანს თქვა სკოლიოზზე გამრუდებული თქვა ხერხემალი და აი ამ გამრუდებული მოდმისაგან თავი თქვენი დაიხსენით ნიშნავს რომ ეს ხალხი ვინც ჯერ კიდე აი ამ თავიანთი აზროვნებით ქრისტეს ჯვარცმელები არიან და თავიანთ თავს იმართლებენ რომ რა თქმა უნდა ჩვენს ის ჯვარს ვაცით, იმიტომ რომ თავის ღმერთი უწოდა. აი ამ ხალხისაგან გამომთავისუფლეთ, ანუ აღიარეთ თქვენს, რომ იესო ქრისტე არის ძე ღვთისა. და სწორედ აი ამ ქადაგებას პეტრე მოციქულის აი ამ ქადაგებას 3000-მდე ადამიანის ქრისტიანად როგორც წეღან თქვი, ქრისტიანად გახდომა მოყვება. ეხლა როდესაც ეკლესიის მამები თქვა საუბრობენ აი ამ მომენტზე პეტრე მოციქულის აი ამ ქადაგებაზე რომ ჯერეთი რომ როგორი ესე თქვა აპოლოგია წარმოთქვა რომ ეს რახან თავი მიიღო მოციქულთა მას ვალდებულება თქონდა რომ მოციქულთა პირი ბაგეყოფილიყო აი ამ შემთხვევაში და ეს არ არის თქვა რაღაცა სიტყვა სასტიკი ეს არის სიტყვა მობიერი ანუ ხშირად არის ხოლმე რომ ადამიანს თქვა რაღაცნაირად უნდათ რომ სხვა ადამიანთან რაღაცა სიმართლე მიიტანოთ ხადახად ისეთი სიმკაცრი და ისეთი თქვა ძალით აკეთებენ ამას რომ ადამიანს კი არ კურნავენ პირიქით დასახიჩრებენ ხოლმე. საერთოდ მე ჩვენ და რომ მოდიან ხოლმე ადამიანები რომ მოდიან თქვა და თქვა ფიქრობენ რომ თქვა მოდი უნდა რომ ვიღაცა ამხილო ვიღაცასთან თქვა რაღაცა კაცრად ილაპარაკონ სულ ეუბნები რომ ის სიმართლე რომელიც ადამიანს ხელში უკავია გავს აი თქვა დანას და დანას თქვა თუ ქირურგს ხელში დააჭერინებ თქვა ის იუველურად ოპერაციას გააკეთებ მაგრამ თუ დანას ყასაბს დააჭერინებ ის დაჩეხავს და ამის არჩევანი ჩვენზე არის თქვა ვინ ვიქნებით ჩეხავები ვიქნებით თუ თქვა ქირურგები ვიქნებით რომლებიც ვეცდებით რომ თქვა ადამიანის გული განკურნოთ. პეტრე მოციქული ამ შემთხვევაში იუველირია. მიუხედავად იმისა რომ ის სიმართლესაც ანახებს ამ ადამიანებს რომ თქვა მათ თანამონაწილეობა აქვს მიღებული აი ამ საშინო ტანჯვაში ქრისტეს ჯვარცმაში გამოსავალსაც თავაზობს და ყოველთვის არის ეს საოცარი მომენტი ეკლესიის მამათაგან რომ როდესაც თქვა ადამიანის პრობლემას მიანიშნებენ არტობენ მარტო ამ პრობლემასთან მარტო იმიტომ რომ ისინი თავაზობენ ასევე გზას კი და ეს არის საღვთო მოძღვრების ყველაზე მკაფიო გამოხატულება რომ პირველ რიგში ადამიანს უნდა დაანახო თქვა რა მდგომარეობაში ხარ და მეორე სად არის გამოსავალი ეს არის ეკლესიური ცხოვრების აი ფენომენი სწორედ ეს ამაში მდგომარეობას ადამიანისათვის დიაგნოზის დასმა და მე რო ისო შენ ამ დიაგნოზის დასმის მიუხედავად მარტო არ ახარ აი ამ ტკივილში ეხლა თანამედროვეობაში რომ გადმოვიტანო და ეს მომენტი პეტრე მოციქულის ეს ქადაგება იმიტომ რომ ღვთის სიტყვა ხო ყოველთვის ცოცხალი არის და არ არის რომ თქვა რაღაცა სიტყვა რომელიც წარსულში წარმოითქვა ის თქვა ჩვენ არ გვეხება მე პირველი მომენტი ეს არის რომ ეს დამცინავის დამოკიდებულება საზოგადოების ადამიანი როგორც კი ეკლესიაში იწყებს სიარულს ხშირი არის ხოლმე მომენტი როდესაც თქვა და ის საზოგადოებისაგან ის დაცინვას ღებულობს რომ და როგორც თქვა მოციქულებს დასცინოდნენ თქვა რომ აი ესენი თვალები არიან და ძალიან დიდი ასე თქვა შინაგანი სიმამაცე და შინაგანი მტკიცე ხასიათი ჭირდება ადამიანს რომ ხშირად შემთხვევაში აი ამ დამცინავ დამოკიდებულებას გაუძლოს და არ არის მარტივი თუმცა თუ ადამიანი თქვა რაღაცას ცდილობს რომ აი რაღაცა ღმერთის ერთგულად არჩეს ღმერთი საოცარ ნუგოში საძლევს ხოლმე ასეთ მდგომარეობაში ადამიანს არ დამოვიწყდება ერთი ახალგაზრდა გოგონას ისტორია ჩვენთან ეკლესიაში მრევლად დადიოდა ამ წუთას უცხოეთში ცხოვრობს ემიგრანტი არის ესეთ რაღაცას ამბობს ერთხელ რომ შაბათის აღამო იყო და ჩემი მეგობრებიო გასართობად წავიდნენ ახლა მამაო და რატომღაცო მეც კი მქონდა სულ რომ იქ წავსულიყავ მაგრამ გულმა აქეთ გამომიწიაო ეკლესიაში მსახურებაზეო და ვერ წარმოვიდგენთ ახლა გულში რამხელა სიხარულს გამისწიო იქ რო წასულიყო იქ სიამოვნებას მიიღებდა მაგრამ გულში საოცარ სიხარულს გამისწიო და რა თქმა უნდა ესეთი დამოკიდებული როცა ადამიანი თქვა რაღაცა წინა პლანზე თქვა საფრთხოს დააყენებს ხო ხშირ შემთხვევაში ადამიანებისაგან დამცინავ დამოკიდებულებას იწვევს არ დამავიწყდება თქვა რომ აი ხშირ ჩემს
ბავშვობაში ხშირი იყო თქვათ რომ როცა ადამიანი თქვათ რაღაცა ცდილობდა სიწმინდით ეცხოვრა, სწორედ სიწმინდის ცხოვრება იყო ვიღაცისათვის დამცინავი დამოკიდებულების მატარებელი. მარხვაზეც არის ხოლმე ასე რომ განსაკუთრებით უთხშავად პარასკევზე მიდგება ხოლმე ჯერი რომ არა უშავს შეჭამენ ხოლმე მე ახსარებაში იტყვირა პრობლემაა. თითქოს ეს არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს. ამ დროს რეალურად მარხვა არის ხომ ასპარეზი იმისა რომ სული გაწვრთნა. რა თქმა უნდა და ეს დამოკიდებულება რა თქმა უნდა ძალიან რთული არის და ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე რომ ადამიანი თქვა რაღაცნაირად უკან დიხევს ხოლმე მაგრამ თუ ადამიანი მტკიცე დარჩება აი ამ პეტრე მოციქულის აი ამ სიტყვის გავსად მის გულს სახთო მადლი ანუგეშებს. ეხლა მეორეს ამ პეტრე მოციქულის აი ამ ქადაგებიდან ადამიანი დღევანდელ თანამედროვე სიტუაციას რო გადმოვიტანოთ ეს არის რომ აი სული წმინდა გადმოდის ყველასე. და ეს არის საოცარი რომ თუ კი თქვა ძველ აღთქმაში თქვა წინასწარმეტყველებზე იყო თქვა რომ წინასწარმეტყველებზე მეფეებზე გადმოდიოდა სული წმინდა ქრისტეს ეკლესიაში აღარ არსებობს თქვა მეფე აზნაური თქვა უფრო შეება დაბალი სოციალური ფენის წარმომადგენელი ჩვენ ყველანი ერთი ვარ და აი უკვე არა სოციალურ მდგომარეობაზე არის თქვა გამახვილებული უკვე ქრისტეს ეკლესიაში ყურადღება არამედ გულის სიწმინდეზე თუ ადამიანი თქვა გულით წმინდა არის გინდა მეფე იყოს გინდა თქვა თქვა მიწის მუშაკი იყოს თქვა ხო ან უფრო კიდე დაბალი სოციალური ფენის წარმომადგენელი ხო მის გულში მაინც სახთო მადლი არის. ამიტომ რომ სული წმინდა გულს ეძებს ადამიანისას და უარავი მაგალითი არის ხო როცა თქვა შეიძლება თქვა ეკლესიის ქრისტეს ეკლესიაში რომ თქვა შეიძლება უბრალო ადამიანი გამხდარა მამხილებელი მეფისა მამხილებელი თქვა თქვის მაღალი სოციალური ფენის წარმომადგენელი. ამიტომ ქრისტეს ეკლესიაში არ არსებობს აი ეს მარტოობის მომენტი. კიდე ყველაზე მთავარი კიდე რაც აი ამ პეტრე მოციქულის ქადაგებიდან ქრისტიანმა საკუთარ ცხოვრებაზე უნდა გადმოიტანოს ეს არის რა რომ აი პეტრე მოციქული ყურადღებას უმახვილებს ადამიანს რომ ბრალეულობა ქრისტეს ჯვარცმისა თქვენზე არის და ხშირად არის ხოლმე რომ ჩვენ ცხოვრებაში რომ რაღაც აი 1000 ინფორმაციას ადამიანი ისმის თქვა აი მაგალითად სადღაც რაღაცა პრობლემა მოხდა რაღაცა ესე თქვა ვიღაცას რაღაცა პრობლემა შეფა ზოგადად გლობალური პრობლემები თქვა ისაც თქვა აი ჩვენ დღეს ლაპარაკობთ გლობალური დათბობა ეკოლოგია და ეკლესიის მამები კითხვას ვამენ რომ ამ ყველაფერში თქვა ჩვენ რაღაცა ბრალეულობა მიგვიზღვის თუ არ მიგვიზღვის იმიტომ რომ ხშირი არის ხოლმე რომ ადამიანი თქვა რაღაცა ცხოვრობს ისე რომ თქვა ეს მე არ მეხება და ამიტომ ჩვენ ვიძახით რომ ნებისმიერი ადამიანის თქვა ცოდვა თქვა სხვაზე თქვა თუნდაც გარემოზე ზემოქმედებს და თუ ადამიანს უნდა რომ თქვა რაღაცნაირად თავის გარშემო სიტუაცია უბრალოდ დაალაგოს დაამშვიდოს განწმინდოს პირველ რიგში საკუთარ სულში უნდა მოიტანოს ეს გამარჯვება სახთო მადლი და ეს აუცილებლად მოიტანს იმას რომ ის გარშემოს რაღაცა სიტუაცია დაალაგდება შეიძლება ჯვარცმის დროს ჩვენ იქ არ ვიყავით და არ ვიღებით ფიზიკურად მონაწილეობას, ხო, მაგრამ რეალურად მთელი ცხოვრების განმავლობაში ჩვენზე არის დამოკიდებული რეალურად ჩვენ თანამედროვე ადამიანები, ვიქნებით თუ არა ჯვარცმწმენელები უფლისა, ხო, იმიტომ რომ უფალმა ჯვარზე გაკვრით იტვირთა ჩვენი ყველა ცოდვა აბსოლუტურად და გუშინ სწორედ საუბრობდით მოძღვართან ერთად ჯვრის ტვირთვის მნიშვნელობაზე და უწმინდესის დარიგება გავიხსენეთ რომ ადამიანმა თავისი ცხოვრებით უნდა შექმნას ჯვარი და ეს ჯვარი ასე გამოისახება სწრაფვა ღვთისაკენ და სწრაფვა ადამიანისაკენ, ხო? აი თქვენი მხრიდან ამაზეც რომ გავამახვილოთ კიდევ ერთხელ ყურადღება თუ რა მოიაზრება ამ სიტყვებში და როგორი არის დარიგება, რაც რეალურად უნდა გავითვალისწინოთ თუ გვინდა რომ მიუახლოვდეთ უფალს. იცით, აი ეს მთელი საეკლესიო მოძღვრება სწორედ ამაზეც არის აგებული, რომ პირველ რიგში საკუთარ გულში ქრისტეს უნდა გაამარჯვებინო და ქრისტეს გამარჯვება საკუთარ გულში ნიშნავს, რომ შენ ცუდ მიდრეკილებებზე გაიმარჯვო ღმერთთან ერთად. და ეს არის სწორედ ეს სიდიადი ქრისტეს სარწმუნოებისა, რომ ადამიანი ამ ბრძოლაში მარტო არ არის და ყველაზე მთავარი თვისება, რითაც ქრისტიანი უნდა იყოს ასეულად აღჭურვილი, ეს არის სიყვარული ღვთისა და თუ ადამიანს ღმერთი უყვარს აუცილებლად ამაზე ეკლესიის მამები ამბობენ თქვა რომელიც ჯერ მოყვასი სიყვარულია მთავარი თუ პირველ რიგში თუ ღვთის სიყვარული თუ ადამიანს ღმერთი არ შეიყვარა ვერც მოყვას ვერ შეიყვარებს შესაბამისად სწორად იმიტომ რომ მე როცა ვიცი რომ თქვა ნებისმიერი ადამიანი თქვა ღვთის ქმნილება არის და ღვთის შვილი არის მე მას როგორც უკვე ღვთის საკუთრებას ისე უნდა ვუყურებდე და წარმოვიდგინე ხა როგორი სხვანაირი იქნებოდა ჩვენი სამყარო თქვა რომ ყველა ჩვენგანს ეს შინაგანი გააზრება მცოდნეობა რო ქონდეს რომ აი ეს ადამიანი ნებისმიერი ადამიანი ღვთისა არის და მე მას უნდა ვუყურებდე როგორც ღვთის საკუთრებას და არა თქვა რაღაცა
ისე რომ თქვა მე ვიღაცაზე აღმატებული ვარ და ქრისტიანული ცხოვრების კვალობაზე ადამიანი ნელა თქვა რაღაცნაირად მისი გული ესე მუშავდება და ელმობიერი ხდება და ის სწორედ ამაზეც მინდოდა ყურადღება გამომახვილებინა რომ როდესაც ებრაელები კითხვა ეს ხალხი კითხვას უსვამს რომ რა გავაკეთოთ ხო ეს არის ეგზისტენციალური კითხვა თქვა რომელიც ასევე რომელსაც ადამიანი და სვამდეს რომ რა უნდა გავაკეთო იმიტომ რომ ხშირად არის ხოლმე რომ აი მაგალითად ადამიანი საკუთარ თავთან რო ფიქრობს და დარჩება ფიქრობს რომ მოდი ამას გავაკეთებ, იმას გავაკეთებ. რისთვის რომ საბოლოო ჯამში ბედნიერი ვიყო და აი თქვათ ვიღაცის ბედნიერება მხოლოდ მიწას უკავშირდება, მაგრამ ხო არის გამოცდილება უკვე იმისა, რომ ადამიანი რომელსაც ოდნავ მისი გული ოდნავ ზეცას რო შეეხება, ხვდება რომ ეს მიწიერი მისთვის აღარ დამანაყრებელი, ასე ვთქვათ, დამაპყურებელი შინაგანად არ არის. ამიტომ ეს კითხვა რა გავაკეთოთ? ამას ქრისტიანი ხშირად მინდა სვამდეს და წერალი რაც თქვი რომ ეკლესია პასუხ გაუცემლს არც ერთ კითხვას და საეკლესიო ცხოვრება არც ერთ კითხვას პასუხ გაუცემლს არ ტოვებს. სწორედ ამაში ვლინდება რომ შეინანეთ და ნათელი იყეთ. ეკლესია მისის აი ერთი მოძღვარი ქადაგებდა ის რასაც ჩვენ ახსარებს თქვა სინანულს ვეძახით ეს არის ჩვენი ყოველდღიური თქვა რაღაცა შეცდომებზე პატიების თხოვნა ღმერთის წინაშე რომ თქვა დავაშავეთ და შემეწიე მაგრამ ნამდვილი სინანული არის ერთჯერადი აქტი თქვა და ეს არის რა როდესაც ადამიანი თქვა რაღაცნაირად მიდის არასწორი გზიდან და არასწორი გზისკენ და ის შემოტრიალდება მის საპირისპირო მიმართულებით ეს არის ანუ გონდების ცვლილება და რა გავაკეთოთ პირველ რიგში ეკლესია და აი პეტრე მოციქულის აი ამ სიტყვისაებ საჭიროა გონების ცვლილება შემოატრიალე შენი გონება და შენი გონება საფრთხეს დაუკავშირე რატო და ეს მეხუთე პუნქტად მინდოდა ეს მეთქვა რომ ადამიანი არ არის მიწიერი არსება ჩვენ ვართ ზეცის მოქალაქეები და ყველაზე მთავარი ჩვენ ვართ აი ესე იგი როგორც პეტრე მოციქულმა ქადაგება დაიწყო ჩვენ ველოდებით უფლის დღეს და აი ამ დღის მოლოდინისათვის ხო თავად მაცხოვრმა აღჭურვა თავის მოციქულები როდესაც ის მაღლდებოდა ორი მოლოდინი დაუტო ორი მოლოდინით ასე თქვა დატვირთვა მოციქულები ეს იყო მოლოდინი სულიწმიდისა და მოლოდინი რომ უფალი კვლავ უნდა დაბრუნდეს ეს ორი მოლოდინი ეკლესიის წიაღში მუდამ არის ერთი ის რომ ჩვენ ველოდებით სულიწმიდას რომ თქვა ჩვენ გავხდეთ ტაძარნის სულისაწმინდისანი და მეორე ის რომ უფალი უნდა დაბრუნდეს კვლავ დედამიწაზე იგივე სახით როგორითაც ის ამაღლდა და ეს იხილეს თავად მოციქულებმა და მოციქულები რომლებიც ხედავენ გაკვირებული და იყურებიან გაკვირებული აი ამ და უყურებენ მაცხოვარს ამაღლებულს თავად ანგელოზები ეუბნებიან რატო იყურებით ესე გაკვირებული გალილეველო ეს იესო რომელიც თქვენგან ამაღლდა კვლავ იგივე სახით უნდა დაბრუნდეს ამიტომ ქრისტიანის აი ეს შინაგანი ცხოვრება მოდივად მიმართული უნდა იყოს რაღაცნაირად აი ამ დღის მოლოდინისათვის. ეხლა როგორ ახსნოდა პეტრე მოციქულის აი სიტყვები ერთი რამდენიმე სიტყვითაც ვიტყვი იოანე ოქროპირის აქ საოცარი ქადაგება და ჰუმილია ამასთან მიძღვნილი რომ აი სისხლი და არმული და კვამლი რომელზეც იოელ წინასწარმეტყველი ლაპარაკობს ახსნოდა პირდაპირ ზედმიწევნით ებრაელთა ისტორიაში როდესაც აი ვესპასიანემ ეს იერუსალიმი აიღო და იოსებ ფლავიუსს აღწერილი აქვს ის საშინელება რაც მოყვა აი ამ იერუსალიმის აღებას და იოსებ ფლავიუსის ეს ისტორია შეიძლება ნებისმიერ აკადემიამ წაიკითხოს ძალიან საინტერესო ებრაელთა ერის ისტორია ძალიან საინტერესოა თქვა მაცხოვრის წინასწარმეტყველება იოელ წინასწარმეტყველება როგორ ახსნოდა ამ ერზე იქიდან გამომდინარე რომ მათ აი ქრისტეს ჯვარცმაში მონაწილეობა მიიღეს და ვინც შეინანა ისინი ცნობილია რომ აი ამ საშინელებას გადაურჩნენ იმიტომ რომ მათ ახსოვდათ მაცხოვრის წინასწარმეტყველება რომ როდესაც ნახავთ იერუსალიმზე გარემოდგომილ ჯარს გაიქეცით მაგრამ ვინც ქრისტეს ეს სიტყვები გულთან არ მიიტანა ისინი საბოლოო ჯამში ამ ტკივილის მატარებელნი აღმოჩნდნენ ასე რომ საინტერესო ქადაგება არის და მე ურჩევ ადამიანებს ქრისტიანებს რომ რაღაცა დეცადონ რომ რაღაცა აი ამ სიტყვას რომ მოიკითხავენ საკუთარ თავსაც მოარგო რამდენად მათ გულს ეხება ეს ქადაგება ძალიან დიდი მადლობა მამა ირაკლი მოგზაურობისთვის და საინტერესო განმარტებისთვის და საუბრისთვის შეგახსენებთ სტუმარი გახდათ დიდი ღომში მდებარე წმინდა 100.000 მოწამის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი ირაკლი დუმბაძე ახლა ერთად თაღოვანი თუფლისადებელი ლოცვა და შემდგომ უკვე დაგებრუნებით გადაცემის სხვა სტუმრებთან ერთად დიდება მაღალთაში ნომერცო Giga
ამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათაშინა, წმინდა იყავნ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი, იყავნ ნება შენი, ვით არცა ცათაშინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა. პური ჩვენი არსობისა, მომეც ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი, ვით არცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა. და ნუ შემიყანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან. რამე თუ შენი არს სუფევა, ძალი და დიდება, მამისა, დაძისა და წმინდისა სულისა, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. მიწყალემე ღმერთო, დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უჯულოებაი ჩემი. უფროს განბანემე უჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე. რამე თუ უჯულოებაი ჩემი მეუწყი და ცოდვაი ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის. შენ მხოლოსა შეგცოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ, რათა განმართლე სიტყვათაგან შენთა და ზლოს ჯასა შენსა. რამე თუ ესე რა უჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშამე დედამან ჩემა. რამე თუ ესე რა ჭეშმარიტება შეიყვარე, უჩინონი და დაფარონი სიბნისა შენისანი გამომიცხადენ მე. მას ხორო მე უსუბითა და განწმინდე მე. განბანო მე და უფროს თოვლისაგან სპეტაკნე, მას მინო მე გალობაი და სიხარული და იხარებნე ძვალნი დამდაბლებულნი. გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უჯულოებაი ჩემნი ახოცე. გული წმინდა დაბადე ჩემთანა ღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა. ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან. მომეც მე სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სულითა მთავრობისათა დამამტკიცე მე. ვასწავლე უჯულოთა გზანი შენი და უღმრთონი შენ და მოიქცენ. მიხსენ მე სიცხთაგან ღმერთო, ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო. იხარებდეს ენა ჩემი სიმართლესა შენსა. უფალო, ბაგენი ჩემნი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა. რამე თუ უკეთუმცა გენება, მსხვერპლი შემცა მეწირა, არამედ საკვერთხი არ აგთნდეს. მსხვერპლი ღმრთისა არს, სული შემოსრული, გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთმან არა შეურაცხყოს. კეთილი უყვა უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღეშენენ ზღუდენი იერუსალიმისანი. მაშინ გთნდეს მსხვერპლი სიმართლისა შესაწირავი და ყოვლად დასაწველი. მაშინ შესწირნენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ალილუია, ალილუია, ალილუია. დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, ალილუია, ალილუია. დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, ალილუია, ალილუია. დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და. ღვთისმშობელო ქალწულო გიხაროდენ, მიმადლებულო მარიამ უფალი შენთანა. კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა. რამე თუ მაცხოვარე გვიშევ სულთა ჩვენთა. უფალო დიდება შენ და გადაარჩინე და გამთლიანე საქართველო. უფალო დიდება შენ და გადაარჩინე და გამთლიანე საქართველო. უფალო დიდება შენ და გადაარჩინე და გამთლიანე საქართველო.
დილა მშვიდობის ამას ვინც ახლა შემოგვიერთთ და გეტყვით რომ თქვენ უყურებთ ერთსულოვნების დილას ყველას მშვიდობიან დღეს გისურვებთ. ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვან თემაზე გვექნება საუბარი. შემოგვიერთდნენ არაჩვეულებრივი სტუმრები, ვისაუბრებთ საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის პროექტზე, რომლის ფარგლებშიც სკოლებში ღირებულებითი განათლების კლუბები შეიქმნა და განათლების სამინისტროს მხარდაჭერით სასულიერო პირებმა სპეციალური გადამზადების კურსი გაიარეს. ამჯერად მორიგ პროექტზე გიამბობთ, რომელიც 72 საჯარო სკოლაში გაიმართა. თემაზე სასაუბროდ კი შემოგვიერთდნენ სიონის საპატრიარქო ტაძრის მღვდელმსახური, 72 საჯარო სკოლის ღირებულებითი განათლების კლუბის მოძღვარი და პედაგოგი დეკანოზი ირაკლი ნემსაძე და 72 საჯარო სკოლის მოსწავლეები ნინი ჯაფარიძე და ხათო თოდრია. დილა მშვიდობის, გმადლობთ მობრძანებისთვის და ჩვენს გადაცემაში მონაწილეობისთვის. მამა ირაკლი, თავდაპირველად თქვენ მოგმართავთ კითხვით თუ როგორ გაჩნდა იდეა, როგორ ჩამოყალიბდა ღირებულებითი განათლების კლუბის სკოლაში, როგორ იყო დაინტერესება? დიახ. თავდაპირველად უწმინდესი პატრიარქის განსვენებული ილია მეორის კურთხევით სკოლებში შეიქმნა საკვირაო საკვირაო სკოლები, რომელიც იყო საფუძველი. შემდეგ ეს განვითარდა და უკვე რამოდენიმე 1-2 წლის წინ დაახლოებით შეიქმნა უკვე ღირებულებითი განათლების კლუბები და განვითარების შედეგად მოხდა უკვე ეს ოფიციალური სახე შეიძინა ამ განათლების სამინისტროს ჩართულობით, მოხდა გადამზადება სასულიერო პირების, მოურძანენ საპატრიარქოში კვალიფიციური პედაგოგები, ბავშვთა ფსიქოლოგები და ჩვენ გავიარეთ სემინარები, მოხდა გადამზადება ჩვენი და ბოლოს შეფასება, ტესტირება გავიარეთ და ამის შემდეგ უკვე მოხდა ჩვენი სკოლებში შესვლა და ჩამოყალიბდა ეს კლუბები საპატრიარქოს მხრიდან საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის აქტიური ჩართულობით, მათი დიდი ძალისხმევით და მოხდა ორგანიზება და თავდაპირველად როგორც ვიცი მე ცოტა მოგვიანებით შემოვერთდი მათ და თავდაპირველად ეს ენთუზიაზმით იყო, სულ რაღაც 20 საპილოტო სკოლა იყო და აი ამის შემდეგ უკვე ისე განვითარდა ეს ეროვნული საქმე, რომ დღეს მხოლოდ თბილისში 100-ზე მეტი სკოლა არის, სადაც არსებობს ღირებულებითი განათლების კლუბები და საქართველოში უფრო მეტი. დაინტერესება როგორი იყო თავად სკოლის მხრიდან, ბავშვების მხრიდან, რამდენად ჩაერთნენ აქტიურად ამ პროექტში? კი, რა თქმა უნდა, თავიდან ჩვენც რომ შევდიოდით, აი გვეგონა რომ რაღაც უფრო შებოჭილი იქნებოდა ვითარება და აი ბავშვების რაღაცა ისე გახსნილობა, ჩართულობა, ინტერესი იმდენად დიდი იყო, რომ ჩვენც გაგვიადვილდა თავდაპირველად ზოგადად ეს ღირებულებითი განათლების კლუბი არ გულისხმობს მხოლოდ რელიგიაზე საუბარს. ღირებულებითი ესე იგი დაფუძნებული არის ეს ღირებულებაზე, ქრისტიანულ ღირებულებებზე, რა თქმა უნდა და ჩვენ თავდაპირველად, როდესაც სკოლებში შევედით, აი ზოგადი ჩამოვწერეთ დაფაზე, აი მახსოვს ნინი აქტიურობდა ამ კუთხით და ჩამოვწერეთ ღირებულებები, როგორც არის ტოლერანტობა, თავმდაბლობა, მეგობრობა, თავისუფლება, ასე შემდეგ და ასე შემდეგ და აი ეს თემები შემდეგ ზოგადად უკვე განვავრცეთ და აი როდესაც თქვენ ჩვენ თავისუფალი დროც გვაქვს და ამოიწურება ეს ჩვენი გაკუთვნილი დრო, შემდეგ შეკითხვებს უსმევთ და გვაქვს კითხვა-პასუხის რეჟიმი და მაინც აი რელიგიის გარეშე და სულ მაინც ეკლესიას ეხება შეკითხვები თავისთავად რელიგიასთან დაკავშირებით, იმაზეც საუბრობთ თავისთავად და განიხილავთ ამ თუ იმ საკითხს, რაც მათ აინტერესებთ, ხო? მამა ირაკლი, გადამზადება ახსენეთ და ეს გადამზადების კურსების შესახებაც რომ გითხრათ, რამდენად მნიშვნელოვანი არის და რა მოგცათ ამ გადამზადების კურსებმა? რა თქმა უნდა, ძალიან სულიერი შვილები მრავლად ყავთ, რა თქმა უნდა, მაგრამ მოსწავლეებთან ურთიერთობა კიდევ ალბათ სხვა საკითხია. ახალგაზრდათან ურთიერთობა არასდროს არ მიჭირდა, რა თქმა უნდა, რაც თქვენ ბრძანეთ მრევლშიც არიან
მაგრამ ეს მაინც სხვა სფერო არის უკვე თუ აქამდე ჩვენ ასეთი უშუალო ურთიერთობა გქონდა, ახლა უკვე განათლების სამინისტროს აი ძალის ხმებით ჩვენ უკვე პედაგოგების რანში აგვიყვანეს და გავიარეთ ნამდვილად ეს სემინარები იყო, ბევრი აღმოჩენა, ძალიან საინტერესო სემინარები გქონდა და ამის შედეგად უკვე რაღაცნაირად უფრო თავისუფლად ჩავერთეთ აი ამ ეროვნულ საქმეში შეიძლება ითქვას და ძალიან გაგვიადვილდა უკვე როგორც პედაგოგები, როგორც მასწავლებლები ეს ყველაფერი ჩვენ განათლების სამინისტროს ძალის ხმებით ასე ჩამოყალიბდა ეს ძალიან მაღალ დონეზე და მაღალი ხარისხით. ჩვენს მშვენიერ სტუმრებსაც მინდა ორიოთ კითხვით მიმართო მამა ირაკლი. მამა ირაკლი მახსენდა ნინ ძალიან აქტიურობდა პირველი დღეს, როდესაც ღირებულებებზე იყო საუბარი და ნუსხაში ადგინეთ, ასე ვთქვათ, ხო და ჩამთვალეთ. რა მოგცათ, როგორ დაინტერესდით, მოდით ჯერ თავიდან ამით დავიწყოთ. რატომ გაგიჟდათ ინტერესი, რომ ამ კლუბში გაწევრიანებულიყავით და შემდგომ რა მოგცათ ამ კლუბმა თქვენ? როგორც კი გავიგე, რომ იქნებოდა ღირებულებათა განათლების კლუბი, მაშინვე მივიღე გადაწყვეტილება და ჩავიწერე კლუბში, რადგან გავიგე, რომ მექნებოდა სასულიერო პირთან ურთიერთობა. და ალბათ ამან ყველაზე მეტად გამოიწვია ინტერესი ჩემში. შემდეგ უკვე როდესაც გავიცანი მამა ირაკლი, მას ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის, რომ მე ასე ძალიან შემიყვარდა კლუბში სიარული. გავეცანი მამა ირაკლის და ჩვენ ძალიან ბევრ საინტერესო თემაზე ვისაუბრეთ, განვიხილეთ, ვიმსჯელეთ და ძალიან ეს კლუბი დამეხმარა, რომ ძალიან ბევრ თემას უფრო სიღრმისეულად შემეხედა. შემდეგ იმდენად საოცარი პიროვნება ის, რომ მე დავიწყე ეკლესიაში სიარული კლუბი, ამაში ძალიან დამეხმარა და ძალიან ბევრი საინტერესო რამ მივიღე ამ კლუბისგან. დიახ, ხათო თქვენ რას გვეტყვით, როგორი იყო თქვენი ინტერესი თავიდან და შემდგომ უკვე რამდენად გაამართლა მოლოდინების წარმოდგენები, რაც თქვენ გქონდათ და როგორი იყო თქვენი დამოკიდებულება, მოძღვრის დამოკიდებულება, რაზე ამახვილებდით ყურადღებას შეხვედრებზე და როგორი არის ზოგადად ეს განვითარება, როგორ პოვა ამ ურთიერთობამ? მე მამა ირაკლის შორიდან ვიცნობდი სიანში დავდივარ მე და შორიდან ვიცნობდი და ვიცოდი, რომ ძალიან ისეთი ადამიანი იყო, ბავშვებთან შეხება უყვარს და გამგები ადამიანია. როდესაც გავიგე, მეც მის დავთანხმები, რომ ეგრევე გამოვთქვი სურვილი, რომ ჩავწერილიყავი ამ კლუბში და მეც გამختارიყავი კლუბის წევრი. აღმოჩნდა, რომ ჩემი ადგილი ყოფილა იქ, ჩაწერის შემდეგ უფრო დავახლოვდი სკოლასთანაც, მეგობრები უფრო მეტი გავიჩინე, მამა ირაკლისსაც დაუმეგობრდი ასე თუ ისე. ეკლესიაშიც უფრო ხშირად მივდივარ ახლა და ყველაზე კარგი ის არის, რომ მარტო საეკლესიო თემებზე არ ვლაპარაკობთ, კიდევ ვლაპარაკობთ ზოგადად ისეთ თემებზე, რასაც შეიძლება რომ ყველგან ვერ ვლაპარაკობდეთ და ის არის, რომ სირცხულის გზნობა არ გვაქვს და ჩვენი აზრის გამოხატვა შეგვიძლია უკვე და თავისუფლად. დიახ, თავისუფლად რა შეკითხვებიც გაგვიჩნდება ხოლმე, თავისუფლად ვეკითხებით მამაოს, ის საინტერესო რჩევებს და პასუხებს გვაძლევს ხოლმე და შემდეგ მის პასუხებს და რჩევებს ვიყენებთ ჩვენს ცხოვრებაში. დიახ, გარდა იმისა, რომ საუბრობთ სხვადასხვა თემებზე და საკითხებზე, ასევე ღონისძიებებს მართავთ, ჩვენი ეთერის მეშვეობითაც გაშუქდა სკოლის აქტიურობა, ასე ვთქვათ, და ის ღონისძიება, რომელიც მის უწმინდესობას ილია მეორეს მიეძღვნა, გამოფენაც გაიმართა. მოდით ამ ღონისძიების შესახებ გითხარით, რამდენად იყავით ჩართულები და როგორ დასრულდა ეს ღონისძიება და რა მისცა როგორც თქვენ, ასევე სკოლის მოსწავლეებს და ზოგადად მომავალ თაობას. პირველ რიგში ძალიან გამიხარდა, რომ ჩემი დაწერილი თემა იყო გამოკრული დაფაზე და ხალხს შეეძლო მარტო ჩემი არა და კიდე ბევრი ჩემნაირის დაწერილი თემის წაკითხვა. რაც შეეხება თვითონ ღონისძიებას, იყო ძალიან საინტერესო, რადგან ჩემი მეგობრები მონაწილეობდნენ და ისე მთელი ემოციები და ისე სიღრმისეულად იყო გადმოცემული ყველაფერი, რომც არ საინტერესო რო ყოფილიყო, მაინც ჩაგითრევდა, ასე რომ ვთქვათ და თემა რა სახებოდა ხათო? თემა იყო უმეტესად 1700 წლის თავის გაქრისტიანებიდან და ასევე პატრიარქს ილია მეორეზე იყო ეს თქვენი დამოკიდებულება. კი.
ასევე, როდესაც 10 მცნევა ჩამოწერეთ დაფაზე, მამა ირაკლიმ თავისუფლება მოუწოდა და გითხრა, რომ რომელი მცნევაც ჩვენ ესე განსაკუთრებულად მოგვეწონებოდა, დაგვეწერა მასზე თემები და ჩვენ ბავშვებმა დავწერეთ სხვადასხვა საინტერესო თემები და შემდეგ ეს თემები გამოვიფინა უკვე სკოლაში. დიახ, მამა ირაკლი, ამ ღონისძიების მნიშვნელობის შესახებ თქვენს მინდა გკითხოთ თუ რა იდეა იყო რეალურად ამ ღონისძიებაში, ასე ვთქვათ, და როგორი იყო ჩართულობა მოსწავლეების მხრიდან, დაინტერესება და მონაწილეობა, ვთქვათ. ზოგადად 72 საჯარო სკოლა ძალიან აქტიური სკოლა არის. მე სხვა ღონისძიებაზეც მიმიწვიეს. კოტე აფხაზის შესახებ მქონდათ გაკეთებული ესე კარგად წარმოდგენა, ასევე ბოლო ზარზეც ვიყავი და ისე შთამბეშტავი ბოლო ზარი იყო და ძალიან აქტიური სკოლაა და ზოგადადაც ასეთ მართავენ ასეთ წარმოდგენებს და უფროს კლასელებთან ერთად ჩართულობა ჩვენი კლუბის წევრებსაც ბავშვების ჩაერთვენ ამ პროექტში და 1700 წელთან დაკავშირებით იყო გამართული ღონისძიება და ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ რა თქმა უნდა საქართველოს გაქრისტიანდა უფრო ადრე ანდრია პირველი წოდებულის ხადაგების შედეგად ამიტომ ვიწოდებით ჩვენ 60 ეკლესია და ეს სრულად ეს ეკლესიის ისტორია რომ წარმოადგინო და წარმოაჩინო ესე მოკლე ვადაში ძალიან რთულია და აი არაჩვეულებრივად გაართვეს თავი მოსწავლეებმა. აი დაუბრუნდები მე ჩვენი კლუბის მოღვაწეობას და აღნიშნავ რომ აი თქვენ ახსენეთ ექსკურსია. ესე იგი ჩვენი კლუბის თვითონ ჩვენ ვცდილობ და ჩვენი მიზანი არის რომ შევქმნათ ესეთი სივრცე სადაც ბავშვები თავს იგრძნობენ ლაღად მათი მომავალი იქნება წარმატებული იქნებიან თავისუფლები მოაზროვნეები და აი ეს არის სწორედ ჩვენი მიზანი და ასევე ამ კლუბის ფარგლებში არის სხვადასხვა აქტივობები გათვალისწინებული ეს არის აი საგანმანათლებლო ექსკურსია გაიცანი შენი ქალაქი ჩვენ გუშინ ვიყავით სხვათა შორის და ძალიან ისეთი შთაბეჭდილება დატოვა აი ამ ჩვენ კონკრეტულად ესე იგი თითქოს ვიცნობ ჩვენ ქალაქს მაგრამ აი ძალიან ბევრი სიახლე ვნახეთ პროფესიონალი ესეთი გიდი გვახდა ჩვენ რომელმაც კარგად აგვიხსნა დაგვათვალიერებინა ყველაფერი ძველი ქალაქი ამ ერთ ლოკაციაზე რამდენი საინტერესო რამ არის მოგეხსენებათ ასევე ჩვენთან სკოლაში მოწვეული იქნენ სპექტაკლი იყო მოწვეული ასევე პროფესიონალი მსახიობების ჩართულობით ჩვენთან კონკრეტულად იყო გრიგოლ ფერაძეზე სპექტაკლი ასევე არის სპექტაკლები სხვადასხვა სკოლებში ილია ჭავჭავაძეზე ასევე ჩვენი ქართველი იუნკერების აი ტრაგიკულ ისტორია არის წარმოჩენილი ილია ჭავჭავაძეზე გათვალისწინებული არის ასევე სოციალური აქტივობა ჩვენ ჯერ ვერ მოვასწარით თუმცა მომავალში არის გათვალისწინებული მოხუცთა თავშესაფარში მისვლა ბავშვების აი საჩუქრების გადაცემა მოხუცებულებისთვის ბავშვთა სახლებში ასევე აი ბევრი აქტივობა და აუცილებლად ხაზმინა გაუსვა რომ ეს ყველაფერი არის დაფინანსებული საპატრიარქოს მიერ და ესეც აი შეღავათი არის ჩვენი ახალგაზრდებისთვის, მათი მშობლებისთვის, რომ აი აბსოლუტურად მათ არაფრის გადახდა არ უწევთ და ეს საპატრიარქო ამას თავის თავზე იღებს და ეს მნიშვნელოვანია. წევრიანდებიან კლუბში მამა ირაკლი. ჩვენთან ძირითადად მე-8 და მე-9 კლასელები არიან გაწევრიანებული, თუმცა დაინტერესების შემთხვევაში უფროს კლასელებთანაც ქონია შეხვედრა და ძირითადად მე-8 და მე-9 კლასელები. დიახ, გოგონება აღნიშნეს თუ რა მისცათ მათ ამ კლუბმა თქვენთან ურთიერთობამ როგორ დაახლოვა ტაძარს. თქვენი დამოკიდებულება როგორი არის? მამა ირაკლი, რა მნიშვნელობა აქვს სასულიერო პირის ყოფნას სკოლაში ბავშვებთან ურთიერთობას? ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რა თქმა უნდა. ჩვენი თავიდან მიზანი იყო რომ ესე იგი ბავშვები შეგუებოდნენ მათთვის უცხო არ ყოფილიყო სასულიერო პირთან ურთიერთობა და აი მოლოდის გადააჭარბა ჩვენ აი კონკრეტულ თემებზეც ვსაუბრობთ ხოლმე და
აი ნინო მახსენა 10 მცნება. ხა ჩვენ ბოლო გაკვეთილი იყო ერთ-ერთი 10 მცნება და ჩვენ ყველამ ვიცით რომ 10 მცნება 3000 წლის წინ გადაეცა მოსეს სინას მთაზე ცნობილია ზოგადად, თუმცა აი დიდი აღმოჩენა იყო მოსწავლეებისთვის რომ სწორედ ეს 10 მცნება, რომელიც მოსეს გადაეცა ამ დიდი ხნის წინათ, აი დღესაც ესეთი აქტუალურია და ეს არ არის რაღაც მხოლოდ მშრალი რაღაც რელიგიური დოქტრინა, არამედ ეს გახლავთ აი დღევანდელ დღეს თუ რამე კანონები არის, სწორედ ეფუძნება ამ 10 მცნებას და იქნება ეს ვთქვათ ადამიანის აი რომ ჩამოუთვალოთ არა, თუნდაც ოჯახური ეთიკა ავიღოთ, თუნდაც სამართლიანი მართლმსაჯულება, ადამიანის უფლებები, ან საზოგადოებრივი წესრიგი ეს ყველაფერი ეფუძნება სწორედ ამ 10 მცნებას. ჩვენ ახლა მახსენდება აი თავისუფლებაზე, როდესაც საუბრობდით, ახლა თავისუფლება მოგეხსენებათ ძალიან ესე იგი აქტუალურები თუმცა ახალგაზრდებში და ძალიან გონიერი ბავშვები არიან და ისეთ თემებს წერენ რომ აი გაოცდებით. აქტუალურია ერთი და თან ხშირ შემთხვევაში არასწორად აღქმული და გაგებული საფრთხე. და პატრიარქმაც გაუსვა 26 მაისს გამოსულ, როდესაც მისი სიტყვით გამოდიოდა, რომ ესე თავისუფლება უნდა იყოს პასუხისმგებლობით შეზავებული და აი სწორედ ამ თემებზე რომ საუბრობდით და რომ აუხსენი მე ახალგაზრდებს, რომ ესე იგი ეს თავისუფლება არ არის ის, რაც გინდა რომ ისაკეთო, არამედ ეს პასუხისმგებლობა აუცილებელია ამ შემთხვევაში და აი პავლე მოციქულის ბრძანებს, რომ ვინც ესე რითია ძლეული მას ემონებაო, ანუ არ შეიძლება რომ ადამიანი იყოს სიტყვაზე ლოთი ან ნარკომანი და ის ამბობდეს რომ მე თავისუფალი ვარ, იმიტომ რომ ის დამოკიდებულია რაღაც ნივთიერებაზე და ამაზე რომ საუბრობთ, ერთ-ერთი აი ძალიან გონიერი და ნიჭიერი მოსწავლე არის და მან მითხრა რომ რა თქმა უნდა უფიქრია დარწმუნებული ვარ ბევრჯერ ამ თემაზე, მაგრამ მე ასე არ ჩაღრმავები ვარ და ასე არ მიფიქრია ამაზეო და ეს სიახლე იყო მისთვის და ამ კუთხით აი ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი უშუალო საუბრები, ჩვენი ეს შეხვედრები არ არის აი გაკვეთილი, ეს უკვე ასე არის დაგეგმილი გაწერილი რომ ჩვენ ეს მერხევს, სადაც მოსწავლეებს ზიანეს უცვლით ხოლმე ფორმას როგორც არის, ესე შემოვალაგებთ, ზივართ და აი ვცდილობთ რომ ეს ჩვენი ურთი არ არის მხოლოდ მონოლოგი, რომ აი მე ვსაუბრობდე და ეს მისმენს და ჩართულები არიან ბავშვები და გოგონებსაც მინდა ვკითხო თუ ურჩევთ თქვენს თანატოლებს რომ გაწევრიანდნენ ამ კლუბში და როგორი არის თქვენი დამოკიდებულება ზოგადად და რამდენად იქონია თქვენი კლუბში ჩართულობით ზეგავლენა სხვა მოსწავლეებზე. მე ჩემს თანატოლებს აუცილებლად ვურჩევ ამ კლუბში გაწევრიანებას, რადგან კლუბში ჩვენ ვსწავლობთ კრიტიკულ აზროვნებას, ურთიერთ პატივისცემას, ასევე სხვისი აზრის პატივისცემას და აუცილებლად უნდა ჩაერთონ ამ კლუბში, რადგან მათ ექნებათ ასევე ყველაზე მთავარი ურთიერთობა სასულიერო პირთან. დიახ, ხათო თქვენ რას გვეტყოდით ამასთან დაკავშირებით? მეც ნინის რომ საჭიროა ნამდვილად საჭიროა, რადგან უფრო მე ბევრ მეგობარს იჩენ ეკლესიასთანაც უფრო ახლოვდები, სხვის აზრს უფრო ითვალისწინებ და უფრო გესმის სხვისი და ამიტომ მეც ვისაც შესაძლებლობა აქვს, ყველას ვურჩევ რომ გაწევრიანდეს. მამა ირაკლი, ცოტა დრო დაგვრჩა და მინდა აუცილებლად სამომავლო გეგმების შესახებაც რომ გკითხოთ, წეგანახსენეთ რომ მოხსცებულებს გინდათ რომ ესტუმროთ და გაიზიაროთ მათთან ის სიხარული, რომელიც ამ შეხვედრებს ახლავს ხოლმე. გარდა ამისა კიდევ არაერთი გეგმა გექნებათ. დიახ. გეგმები არის, რა თქმა უნდა, ჯერ ახლა იწყებს განვითარებას და თუ უკვე ესეთი შედეგი არის სახეზე და რა თქმა უნდა განვითარდება უფრო მეტად. ამ პროექტში ჩართულები არიან ძალიან ბევრი ადამიანი, როგორც მე ვახსენე საპატრიარქო საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახური, რომელიც აი ძალისხმევას არიშურებს, მოძღვრები, განათლებული, ძალიან ენერგიული მოძღვრები, რომელიც ამზადებენ აი ამ თემებს და ჩვენ გვაქვს ერთმანეთთან მჭიდრო ურთიერთობა, ონლაინ ჩართვები
არ არის ადვილი ეს ორგანიზება ამდენი სასულიერო პირის ერთად აი ამას უძღვება ეს საზოგადოებრივ ურთიერთობის სამსახური არაჩვეულებრივად და მომავლის გეგმებიც რა თქმა უნდა არის მე ასევე მინდა ვახსენო სკოლის როლი თვითონ სკოლის დამოკიდებულება დირექციის დამოკიდებულება სკოლაში არის ესეთი ერთსულოვნება სუფევს რომ ჩვენ ძალიან გვიადვილდება ურთიერთობა აი დაწყებული მანდატური და დამთავრებული ნებისმიერი პედაგოგი აი ძალიან გახსნილად გვხვდება და ეს ძალიან სასიამოვნოა ესე სკოლამ გამოგვიყო ჩვენ მოგვამაგრა შეიძლება ითქვას დამხმარე მასწავლებელი რომელიც ასევე აი საორგანიზაციო საკითხებს უძღვება გვიადვილებს ჩვენ ურთიერთობას ბავშვებთან და მომავალშიც აი იმედები გვაქვს რომ ყველაფერი იქნება აი ძალიან კარგად შეწევნით. წარმატებებს გისურვებთ, მამა ირაკლი, თქვენს წარმატებებს გისურვებთ, გმადლობთ მოგზაურობისთვის და ჩვენს გადაცემაში მონაწილეობისთვის. შეგახსენებთ, სტუდიის სტუმრები გახდნენ სიონის საპატრიარქო ტაძრის მღვდელმსახური, 72 საჯარო სკოლის ღირებულებითი განათლების კლუბის მოძღვარი და პედაგოგი, დეკანოზი ირაკლი ნემსაძე და 72 საჯარო სკოლის მოსწავლეები ნინი ჯაფარიძე და ხათო თოდრია. საპატრიარქოს ახალგაზრდულ სახლში ახალი პროექტის წარდგინება გაიმართა, ღონისძიებას ჩვენი გადამღები ჯგუფი ესწრებოდა და უფრო მეც რა თქმა უნდა ნინი გელაშვილის მიერ მომზადებული სიუჟეტიდან შევიტყოთ. ვნახოთ სიუჟეტი და შემდგომ დაგიბრუნდებით გადაცემის სხვა სტუმრებთან ერთად. ძალიან დიდი რუდუნებით შევადგინეთ პროგრამა. თვითშემეცნების გაძლიერება, პრაქტიკული კომპეტენციების განვითარება და პროფესიული კავშირების ჩამოყალიბება. ეს მხოლოდ ნაწილია იმ მიზნებისა, რომლებსაც საპატრიარქოს ახალგაზრდული სახლისა და ახალგაზრდობის სააგენტოს პირველი ერთობლივი პროექტი აერთიანებს. ახალგაზრდულმა სახლმა ახალი პროექტი ფართო აუდიტორიას პირველად წარუდგინა. ღონისძიებაზე ორგანიზატორებმა პროექტის მიზნებზე, ძირითად მიმართულებებსა და სამომავლო გეგმებზე ისაუბრეს. ახალგაზრდობის სააგენტოს საგრანტო კონკურსის ფარგლებში დაფინანსებულმა ორგანიზაციამ ახალგაზრდულმა სახლმა პროექტის პიროვნული განვითარება და კარიერული გზამკვლევი გახსნითი ღონისძიება გამართა. პროექტი მიზნად ისახავს ახალგაზრდების მონაწილეობის ხელშეწყობას და მათთვის საკმაოდ მრავალფეროვანი და საინტერესო შესაძლებლობების შეთავაზებას. ახალგაზრდული სახლი წელს პირველად დაფინანსდა სააგენტოს საგრანტო კონკურსის ახალგაზრდული ორგანიზაციების გაძლიერება ფარგლებში და საკმაოდ წარმატებით ახორციელებს დაგეგმილ აქტივობებს. მთელი ამ დროის მანძილზე ჩვენ გვექნება სესიები, პიროვნული განვითარების სესიები, რომლის მთავარი მიზანი არის სხვადასხვა ძალიან მნიშვნელოვანი ესეთი რბილი უნარების შეძენა, განვითარება და ეს ტრენინგები ჩატარდება შემდეგ თემებზე, როგორც არის დროის მართვა, ფინანსური წიგნიერება, ეს იქნება CV-ს დაწერა, LinkedIn პროფაილის შექმნა, აუცილებლად ვისაუბრებთ დასაქმებაზე ორიენტირებულ, რა თქმა უნდა, უნარებზე და პროფესიის არჩევის შესაძლებლობა ექნება ახალგაზრდებს, გავაკეთებთ სხვადასხვა პროფესიულ რუკას და გვექნება ანუ ესეთი პრაქტიკული სავარჯიშოებიც, სადაც თვითონ ახალგაზრდები ისაუბრებენ იმაზე, თუ რამდენად ღირს დღეს ამა თუ იმ პროფესიაში წასვლა, რა არის, რა უნარები და რა ინტერესები არის ამისთვის საჭირო და შესაბამისად ეს პერიოდი გვექნება როგორც თეორიული ნაწილი, ასევე აუცილებლად პრაქტიკული. პიროვნული განვითარება და კარიერული გზამკვლევი. ასე ჰქვია 6 თვიან პროექტს, რომელსაც საპატრიარქოს ახალგაზრდული სახლი და ახალგაზრდობის სააგენტო ერთობლივად ახორციელებს. პროგრამა 2 ასაკობრივ კატეგორიას აერთიანებს და მასში მონაწილეობენ როგორც ახალგაზრდული სახლის ბენეფიციარები, ისე სხვადასხვა სასწავლო დაწესებულების მოსწავლეები, სტუდენტები და ახალგაზრდები.
ეს არის უნიკალური პროექტი და მისი უნიკალურობა მდგომარეობს იმაში, რომ ეს არის ინტეგრირებული, ასე ვთქვათ, ინიციატივა, სადაც სხვადასხვა სოციალური ფენის, სხვადასხვა ინტერესების ახალგაზრდები გაერთიანდებიან და ერთად დაგეგმავენ და გამოკვეთავენ თავიანთ მიზნებს და ამ მიზნისკენ მისასვლელ გზებს. საოცარი, ასე ვთქვათ, ტრენერები იქნებიან მათ გვერდით. ძალიან დიდი ინტერესი იყო ამ პროექტთან დაკავშირებით. დაახლოებით 150-მდე მონაწილემ გაიარა რეგისტრაცია, მაგრამ მხოლოდ 50 შეირჩა, რაც იყო პატრიარქის სურვილი, ჩვენი უსაყვარლესის ილია მეორეს სურვილი. დღეს ფაქტიურად ამ სურვილმა, ასე ვთქვათ, ფრთები შეისხა და ხორცი შეისხა და დაანონსდა და გაიხსნა ეს ინტეგრირებული პროგრამა. და განსაკუთრებული მადლობა მინდა გადაუხადო ორგანიზაციის სახელით და ორგანიზაციის ხელმძღვანელის სახელით ჩვენს პატრიარქს უწმინდეს და უნეტარეს შიო მესამეს, რომლის მხარდაჭერით, ასე ვთქვათ, და რომლის კეთილგანწყობითაც, რომელმაც გამოგვიხატა, ასე ვთქვათ, ნდობა, გამოგვიცხადა მისი, ასე ვთქვათ, ლოცვა კურთხევით გრძელდება ახალგაზრდული სახლის საქმიანობა. ღონისძიების მეორე ნაწილში ახალგაზრდული სახლის ბენეფიციარებმა პროექტის დანარჩენ მონაწილეებს უმასპინძლეს. ახალგაზრდებმა ერთად დაათვალიერეს კამპუსები და ჩაერთნენ სხვადასხვა პრაქტიკულ მასტერკლასში, მათ შორის ხატვის, კერამიკისა და კულინარიის მიმართულებებით. ძალიან მოხარული ვარ, რომ ამ პროექტში გარკვეული პატარა წვლილი მიმიწვის ამ ბავშვებთან. ურთიერთობით საკმაოდ საინტერესო პროექტია და ვფიქრობ, რომ ეს ჩვენი ახალგაზრდებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი და განმავითარებელი იქნება მათთვის. ეს პროექტი პირადად მე მჭირდება იმისთვის, რომ ვარ ორ პროფესიას შორის გაჭედილი და შემდგომში მჭირდება რაღაც შუალედი ვიპოვო და ასევე ხალხთან სოციალიზაცია ალბათ იქნება ყველაზე კარგი, ვინაიდან ადამიანების სოციალური არსებები ვარ და თანატოლების გაცნობა ალბათ ყველაზე კარგი გამოცდილება იქნება, ვინაიდან გავიგებ მათ ინტერესებსა და მათ პიროვნულ აზრებს. ჩვენ ბავშვებს ვასწავლით ხალხურ საკრავებს და ქართულ სიმღერას. თავიდან თითქოს არ იყო იმდენად საინტერესო ბავშვებისთვის, სანამ საკრავებზე გადავიდეთ უშუალოდ და შემდეგ უფრო დააინტერესათ და დღეს ისე არის, რომ ჩვენი გაკვეთილი შედარებით დიდხნიანი გამოდის, უფრო იწელება, იმდენად მოწონთ და უყვართ ჩვენთან ყოფნა და ეს მიხარია ძალიან. შევეცდებით, რომ ჩვენი ურთიერთთანამშრომლობა უფრო მრავალფეროვანი და მრავალმხრივი გავხადოთ და ჩავერთვებით ახალ პროექტში აუცილებლად. ახალგაზრდული სახლის სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის უწმინდესის და უნეტარესის ილია მეორის ლოცვა-კურთხევით დაფუძნდა და 16-დან 24 წლამდე მოზარდებს აერთიანებს, რომლებმაც სახელმწიფო ზრუნვის სახლები დატოვეს. აღნიშნული ცენტრის მიზანია ახალგაზრდებს გაუადვილდეთ საზოგადოებასთან ინტეგრაცია, პროფესიის არჩევა, დასაქმება და დამოუკიდებელი ცხოვრების პირველი ნაბიჯების გადადგმა. პიროვნული განვითარებისა და კარიერული გზამკვლევის პროექტი აგრძელებს პატრიარქის ხედვას, განსხვავებული გამოცდილების მქონე ახალგაზრდებს ჰქონდეთ საერთო სივრცე, სადაც შეძლებენ განვითარებას, ერთმანეთის გაცნობას, გამოცდილებების გაზიარებასა და ერთმანეთის მხარდაჭერას. გრძელდება ჩვენი გადაცემა, გეტყვით, რომ 6 ივნისს ილია ჭავჭავაძის ყვარლის სახელმწიფო მუზეუმში ახალი ბანას გუნდის სოლო კონცერტი გაიმართება. საღამო უწმინდესისა და უნეტარესის სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის ხსოვნას ეძღვნება. თემაზე სასაუბროდ შემოგვიერთდნენ ახალი ბანას გუნდის დირექტორი ლაშა გელაშვილი გუნდთან ერთად და მოусმენთ მუსიკალურ ნომერს გუნდის წევრების შესრულებით. დილამშვიდობის, დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ლაშა, რაც შეგვისრულებთ? მოგესალმებით. მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. ჩვენ ახლა შევასრულებთ მეგრულ სიმღერას ვეინგარას, რომელიც გამორჩეული ნიმუშია მეგრული ფოლკლორის. გისმენთ სიამოვნებით.
ძალიან დიდი მადლობა, ურმესი მადლობა. ჩვენს მეყურებელს შევახსენებ, რომ ახალი ბანას გუნდის დირექტორთან ლაშა გელშულთან ერთად გვეწვივნენ და ლაშა გთხოვთ, გადმოგწანდეთ თქვენ, დაიკავოთ თქვენი ადგილი. შევახსენებ მაყურებელს, რომ 6 ივნისს ყვარლის მუზეუმში გაიმართება მათი სოლო კონცერტი, ასე რომ დავწერთ საზოგადოებას შეუძლიათ არაერთი მუსიკალური ნომერი მოისმინოს მათი შესრულებით. დილამშვიდობის ლაშა, მადლობთ მობრძანებისთვის. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. ლაშა, რომ ვთქვათ თუ როგორი არის სამზადისი და 6 ივნისს რას მოისმენს თქვენი მსმენელი გულშემატკივარი კონცერტზე საღამოზე, რომელიც მის უწმინდესობას ეძღვნება.
მართლაც გამორჩეული საღამოა ჩვენთვის იმ კუთხით, რომ უპირველესად ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოს სხვადასხვა ქალაქში, ჩვენს სხვადასხვა რეგიონში ჩვენი სოლო კონცერტების გამართვა, ჩვენი შემოქმედების გაზიარება ქართველი მსმენელისთვის, მით უფრო ჩვენ შემართებას გრძნობას აძლიერებს ის ფაქტი, რომ ეს საღამო ეძღვნება მის უწმინდესობის ხსოვნას. ადამიანის, რომლის უდიდესი ავტორიტეტის, რომლის განუსაზღვრელი დიდი სიყვარულითაც შეიძლება ითქვას, რომ ფაქტობრივად ჩვენთან მოვიდა ეს საქმე ქართული ფოლკლორი და შევიყვარეთ. სწორედ მისი გამოისობით, მისი დიდი ღვაწლით და კიდევ ერთი რაც მთავარია და ნიშანდობლივი და სიმბოლურია, რომ ამ ჩვენი უდიდესი კათალიკოს პატრიარქის ხსოვნის საღამოს ვატარებთ ერის მამის დიდი ილია ჭავჭავაძის სახლ-მუზეუმში იმ ადამიანისაც, იმ ადგილასაც დიდმა ილიამ მართალმა, რომელიც სხვათა შორის აღსანიშნავი ის, რომ მისი უწმინდესობის პერიოდში პირველი კანონიზაცია რაც მოხდა წმინდა სინოდის მიერ, სწორედ მისი უწმინდესობის მიერ შერაცხულ წმინდანის სახლ-მუზეუმში და ეს ჩვენთვის ძალიან ემოციური და ძალიან მნიშვნელოვანი საღამო იქნება. ისიც მინდა გავხსენო, რომ თქვენ გქონდათ საშუალება მის უწმინდესობასთან რომ მიბრძანებულიყავით, წარმოგარიყავით მას წინაშე და თქვენი ნამღერი მოესმინა და მისი უწმინდესობის დამოკიდებულება მუსიკის მიმართ, სიმღერის მიმართ ყველამ ძალიან კარგად იცის. თავადაც არაერთი უნიკალური ნიმუშის და საგალობლის ავტორი არის. დიახ, ალბათ არაფერი ხდება ამ ქვეყნად შემთხვევით. ჩვენი გუნდი აგერ უკვე მე-5 წელი დაიწყო, რაც მე უკვე სიმონის ლოცვა კურთხევით და ასაფ შავნაბოდას ხელმძღვანელის ბატონი დავით ცინცაძის ხელმძღვანელობით დავაარსეთ, დავაფუძნეთ და ამ პერიოდის განმავლობაში ძალიან მინდოდა, რომ ერთხელ მაინც ქონოდა შესაძლებლობა, რომ ის უწმინდესობას ჩვენთვის მოესმინა. ბუნებრივია არა იმიტომ, რომ რაღაცა განსაკუთრებულები ვართ და გამორჩეულები ამ კუთხით უბრალოდ რაღაცნაირად მინდოდა ენახა კიდევ ამ ასობით ახალგაზრდას და შემსრულებელ ადამიანთა შორის კიდევ იყო ასეთი ახალი ბანას გუნდი, რომელიც დიდი სიყვარულით ასრულებდა ქართულ საგალობლებს და ქართულ მრავალხმიან სიმღერებს და მადლობა ღმერთს, რომ მოგვეცა ამის საშუალება და ახალი წლის ღამეს ფაქტობრივად ბოლო ახალი წელი მისი უწმინდესობის ამ ქვეყანაზე გატარებული, ასე ვთქვათ, ჩვენ ერთად შევხვდით, აი ბატონ რამინ მიქაბერიძესთან, ბატონ მაიასთან და მათ ძვირფას ოჯახთან ერთად და რამდენიმე ნიმუში შევასრულეთ და ეს ჩვენთვის ძალიან ბედნიერი და ძალიან დასამახსოვრებელი საღამო იყო და მადლობა ღმერთს, რომ ეს შესაძლებლობა მოგვეცა, ამ შესაძლებლობა მოგვეცა. დიახ. ლაშა, ისევ და ისევ რომ მიუბრუნდათ 6 ივნისს რა იქნება წარმოდგენილი და რას მოისმენს მსმენელი? როგორც ყოველთვის ტრადიციულად ჩვენ ყოველი შემოქმედებითი ამ სოლო საღამოს ფარგლებში ვცდილობთ ხოლმე რომ მაქსიმალურად საქართველოს ყველა კუთხის ფოლკლორი მოვიცვათ და არც ეს საღამო იქნება ამ კუთხით გამონაკლისი. ჩვენ მაყურებელს შევთავაზებთ, მსმენელს შევთავაზებთ საქართველოს სხვადასხვა კუთხის სიმღერებს, ბუნებრივია იქნება საგალობლებიც. სიახლეები გაქვთ შეტანილი რეპერტუარში? რა თქმა უნდა, ფაქტობრივად ის სიმღერები, რაც შესრულდება ახლა ყვარლის სოლო კონცერტის საღამოზე, ჯერ ჩვენ არ გვიმღერია არც საეთეროდ და არც კონცერტზე, სხვა კონცერტზე. პირველი ვენგარა შესრულდა დღეს თქვენთან ეთერში და ეხლა შემდგომ ნომერსაც მოვისმენთ შილდურ მრავალჟამიერს, ესეც ამ საღამოზე შესრულდება. დიახ, საგალობლები ახსენეთ, რომ შესრულდება, კიდევ რა იქნება წარმოდგენილი თქვენი მხრიდან? კი, მნიშვნელოვანია, რომ ეს ხაზი გასწევდეს, იმიტომ რომ ეს არის ხსოვნის საღამო, ეს არის ნათელი ხსოვნის საღამო, ძალიან ნათელი კაცის, სიყვარულის ადამიანის, რომელმაც ერთმანეთის სიყვარული, სამშობლოს სიყვარული, პატივისცემა და ერთმანეთის გათვალისწინება გვასწავლეს. ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია და სწორედ ამიტომ ჩვენ ისეთი განსაკუთრებული სიფაქიზით ვუფრთხილებით მის შემოქმედება ზოგადად და ამ გვინდოდა რომ ამ საღამოზე რაღაც ამ საღამოს ერთი კონკრეტული ნაწილი დათმობოდა საგალობლებს ესეთი ტრადიციულ და შემდეგ უკვე დამუშავებულ ეს ქორაულ ტიპის საგალობლებს და სწორედ მის უწმინდესობას უძღვნით ჩვენ ამ შესრულებას. ასევე რა თქმა უნდა ჩვენი ტრიო შემოგთავაზებს თავის ლამაზი საშემსრულებლო ოსტატობით რამდენიმე სიმღერას, იქნება საკომპოზიტორო ნამუშევრებიც და ვფიქრობ, რომ ძალიან დასამახსოვრებელი და ლამაზი საღამო გამოვა ყვარლის მსმენელისთვის. ძალიან დიდი მადლობა ბრძანებისთვის, გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენ მაყურებელს კიდევ ექნება საშუალება, რომ მოისმინოს თქვენ მიერ შესრულებული კიდევ ერთი უნიკალური ნიმუში, რომ თქვათ იმის შესახებ თუ კიდევ ერთხელ აღნიშნოთ, სად და როდის გაიმართება თქვენი სოლო კონცერტი და რას შეგვისრულებთ? დიახ, ჩვენი სოლო კონცერტი გაიმართება 6 ივნისს
ყვარლის ილია ჭავჭავაძის სახელმწიფო მუზეუმში, მის ეზოკარში, მის მიდამოში, სადაც ილია ჭავჭავაძე გაიზარდა, ფეხი აიდგა და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს დღე და მოუთმენად ველით ყვარელთან შეხვედრას. რა შევასრულებთ? ახლა შესრულდება შილდური მრავალჟამიერი, განსაკუთრებულად ლამაზი ნიმუში. შეგახსენებთ ჩვენი სტუდიის სტუმრები გახლავთ ანსამბლი ახალი ბანას გუნდი დირექტორი ლაშა გელაშვილთან ერთად. დღევანდელი ჩვენი გადაცემა დასრულდა. სოფიო კუჭავა უძღვებოდი თქვენთვის ამ დროის განმავლობაში ერთსულოვნების დილას. ყველას დიდ მადლობას მოგახსენებთ თქვენი ყურადღებისთვის და გიტოვებთ არაჩვეულებრივ ნიმუშს ახალი ბანას გუნდის შესრულებით. შენ სადენასა